მეგობრები, ზაზა და გუბაზი უკვე ორი დღეა ზაზას ბინაში გამოიკეთნენ და გარეთ არ გამოდიან. მეზობლებს მათი ბინიდან განუწყვეტლივ ესმით. Кай макис дедавате. А бачим. Кай макис дедавате. А бачим. Кай макис дедавате. А бачим. Шецухებულმა მეზობლებმა სასწრაფოდ აკრიფეს 02 და უბნის ინსპექტორი სოფლიდან ახლახან ჩამოხეტებული ლეო დანდურაშვილი გამოინზახეს. ლეომ არ დააყოვნა, გადატენა მაკაროვი და ფინაში შეიჭრა. რა არის აბა, რა არის აბა? აბა, აბა რა არის აბა? ხოისა უცნებავ. მილიციელის მრავალნაცადმა ოპერატიულმა მზერამ ოთახის შუაგულში ანაზდათ პლანის 60 კილოგრამიანი ბორცვი შეამჩნია. ვერ ეს დაკფლათ ორივე ეშიგა დაკფლათ. ვერ ეს არაი ბიჭო, ეს არაი. აუ ხო დაგვიჭირე ლეოძია რა, მარა სანამ აკვრი იმენა მოგიყვები რა, რაც მოხდა. ხაიშიდან ყაფლანას ჩამოატანინე 60 კილო პლანი და იმენა ლეოძია პაგალონა ტრუხა რა. კაი მაგის დედავატივე. აბაჩემ. აი მაგის დედავატივე. აბაჩემ.